Coronavirusul გავრცელების გამო ჩუმლაყი საჯარო სკოლა online სწავლებაზე გადავიდა. Საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ინფორმაციით ინფიცირებულები არიან როგორც პედაგოგები, ასევე მოსწავლეები. Რაც შეეხება სხვა სკოლებს, ჯერჯერობით ყველგან ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა სტაბილურია და სწავლა სასკოლო გარემოში მიმდინარეობს. Ამ ეტაპზე online პლატფორმაზე 200 მოსწავლეა რეგისტრირებული, რომელთაც გაკოტილები დისტანციურად უტარდებათ. Ვისაც სურვილი აქვს, რომ მათი შვილები online სწავლებაზე გადავიდნენ specialul portalze online emis gize un ovel huchabat stilis scridan sagamos 18 saatze unda da registriron ჩუმლაყის საჯარო სკოლა არის გადასული სრულიად დისტანციურ ელექტრონულ მოდელზე სწავლებისა. Საფუძველი გახლდათ თემში არსებული მდგომარეობა, ის გამო საზოგადოებრივი ჯანდაცვის რეკომენდაცია. Ну, სკოლა მიიღო ეს რეკომენდაცია და უკვე 2 თებერვლის ჩათვლით აი ამ სკოლაში დისტანციური სწავლების მოდელი იქნება. Სამინისტრო სთავაზობს მშობლებს შვილების განათლებისათვის ალტერნატიულ ვარიანტს, ეს გახლავთ ვებპორტალზე online მესგოჯიზე დარეგისტრირება. Რეგისტრაცია ხდება ყოველ 5 შაბათს 9 საათიდან 18 საათის ჩათვლით და ასევე რეგისტრაციის გაუქმება მოხსნა რეგისტრაციიდან მშობელს შეუძლია ასევე მომდევნო 5 შაბათს დილის 9 საათიდან 18 საათის ჩათვლით და ამ ბავშვებს ჩვეულებრივად ოღონდ online რეჟიმში ჩაუტარდებათ გაკვეთილება.